მე ხშირად მქონია შემთხვევა, ვფიცავარ ყველაფერს, რომ საქართველო გაფრინდაშვილი უთქვამთ. ნამდვილად ყოფილა ეს შემთხვევა. და გაფრინდაშვილის მთავარი ბრენდი, ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი ბრენდის ჭადრაკის ქონის საშუალება აქვს 82 ადამიანს და მგონია რომ ყველა იქნება ბედნიერი, ვინც იმ 82 ნუსხაში მოხვდა. ჭადრაკი, რომელიც ეხლა პირველად ვნახე ქალბატონ ნონასთან, აი სრულიად აღსაფრთოვანებელია, იმიტომ რომ გაერთიანება ჩვენი მთავარი წიგნის ვეფხისტყაოსნის და მთავარი სიმდიდრის ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილისეული ჭადრაკით, რომელიც მართლა ისტორია არის დაწერილი და თან ლიმიტირებულია 82 ცალია სულ და მეტი არ იქნება. და ეს ისტორია თვითონ ქართული ქორეოგრაფიის, რომელიც ყვება ჩვენი ქვეყნის ისტორიას, პირდაპირ გადმოტანილია აი ამ საოცარ ფიგურებში, რომელიც აი თვითონ პროფესიულადაც ისეთი ოსტატობით არის შესრულებული, რომ თავისთავად დამოუკიდებელი ერთი ხელოვნების ნიმუშია, იმდენად ქმედითია და მაგალითად პაიკი რომ მიდის წინ და მოდის მომხვედრი, მგონია რომ მართლა ხევს ურულს და მას ცეკვავენ. სამაია ხო მართლა ქართველი ქალის კლდემამოსილების გამოხატულებაა და თან ამას ისეთი ისტორია აქვს, რომ ფრესკებიდან არის გადმოღებული ქართული კოსტიუმის ისტორია, ქართული მდგომარეობა, ხელის და სახის ჟესტიკულაცია, მიმიკა, რომელსაც ამბობდა ხოლმე ნინო რამიშვილი, რომ დავდიოდითო ფრესკებს ვნახულობდით და ისე გავაკეთეთ ცეკვა სამაიაო. სრული დამთხვევა აბსოლუტურად. ნებისმიერ თითოეული ფიგურა მართლა არის ცეკვა გადმოტანილი. სამწუხაროდ სიმღერას ვერაფერი ვერ მოუხერხეთ. მაგრამ სიმღერის ფონზე ეს ფიგურები არის სოციალურ ქსელში. ასე რომ სიმღერაც ადგილზეა. ეს მეფე და დედოფალი არის ქართული ყოფის მთავარი განძი, რომ ეს რო არის ჭადრაკში გადმოტანილი, მგონია რომ შვილს თუ გინდა ეს ჩვენ მთავარ ფასეულობებზე ველაპარაკოთ, ალბათ ჭადრაკის თამაშის დროს რო აუხსნა ეს ყველაფერი თავისთავადაც მიხვდება და ამაზეც მინდა ორი სიტყვა ვთქვა. ასევე მთავარი მზითვი ჭადრაკთან ერთად ვეფხისტყაოსანი იყო ყოველთვის და ერთ-ერთი საუკეთესო ილუსტრაციები არის თავა ქარაშვილისეული ილუსტრაციები, რომელიც მე ყველაზე მეტად მომწონს და აი სწორედ თავა ქარაშვილის ილუსტრაციების გაცოცხლება ამ ჭადრაკში, სადაც ჭადრაკისა და ვეფხისტყაოსნის თანაარსებობა ერთად. ანუ ერთი ნივთით შეიძლება ორი მთავარი მზითვის გაერთიანება და რაღაცა ისეთი საჩუქარის მიცემა შვილისთვის ან ოჯახისთვის, რომელიც მართლა შეუცვლელია და მე მიხარია, რომ აი ამ ყველაფერთან შეხების საშუალება მომეცა ჩემო ძვირფასო ქალბატონო.